რუსთავის მუნიციპალიტეტსა და ამერიკის შეერთებული შტატების საერთაშორისო განვითარების სააგენტოს შორის ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმი გაფორმდა. მემორანდუმი ადგილობრივი თვითმმართველობის პროგრამის ფარგლებში ხუთწლიან თანამშრომლობას ითვალისწინებს. პროგრამა ადგილობრივ ხელისუფლებასა და სამოქალაქო თუ კერძო სექტორებს შორის თანამშრომლობის ხელშეწყობას, მმართველობაში მოქალაქეთა ჩართულობის ამაღლებას ისახავს მიზნად. რუსთავის მერიის გუნდის მიერ დაწყებული რეფორმების განხორციელებისთვის მნიშვნელოვანია დღევანდელი შეთანხმება, რომელიც რა თქმა უნდა ხელშეუწყობს სერვისების გაუმჯობესებას, მუნიციპალური სისტემების გაძლიერებას და ჩვენი ნებისმიერი რეფორმა, რომელიც დღეს დაწყებული გვაქვს, ორიენტირებულია და აქვს ერთადერთი მიზანი, ეს არის რაც შეიძლება უფრო მოქნილი, სწრაფი და ეფექტიანი გახდეს მუნიციპალური სერვისები. ადგილობრივი თვითმმართველობის პროგრამა ხუთწლიანი ინიციატივაა, რომლის ბიუჯეტიც 31 მილიონ დოლარს შეადგენს და განვახორციელებთ 22 მუნიციპალიტეტში საქართველოს მასშტაბით. მოხარული ვარ, რომ უკვე დავიწყეთ რამდენიმე აქტივობა, მათ შორის რუსთავის მხარდაჭერა სამუშაოში, რომელსაც მუნიციპალიტეტი ახალი მუნიციპალური მომსახურების ცენტრის შექმნის მიმართულებით ასრულებს. მხარდაჭერას უწევთ შემოსავლების განვითარების მიმართულებით და სხვა მრავალ აქტივობაში, რომელსაც მომავალი 5 წლის განმავლობაში განვახორციელებთ.